და იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი პრემიერ-მინისტრის რეკომენდაციებს გაითვალისწინებს. საუბარია პრემიერ-მინისტრის მოწოდებაზე, რომ დასაბუთებული უკიდურესი აუცილებლობის შემთხვევების გარდა პროკურატურამ და პოლიციამ თავი შეიკავონ დანაშაულში მხილებულ იმ პირთა დაკავებისგან, რომლებიც მონაწილეობენ საპრეზიდენტო კანდიდატების წინასაარჩევნო კამპანიაში. იუსტიციის მინისტრი აცხადებს, რომ მსგავსი მიდგომა ხელისუფლება ჯერ კიდევ აპრილის შუალედურ არჩევნების დროს ჰქონდა, თუმცა განმარტავს, რომ გამონაკლისი არ დაიშვება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ პირის დაკითხვის შეყოვნება მტკიცებულებების განადგურებას გამოიწვევს. რეკომენდაციებში, რასაც ჩვენ ინიციატივით ჩაუყარეთ საფუძველი შუალედურ არჩევნებში, იყო სწორედ ეს, რომ თავი იქნეს შეკავებული დაკითხვებისგან ერთი გამონაკლისის გარდა. თუ კი ამგვარი თავშეკავება დაკითხვისგან და გამოძახებისგან გამოიწვევს რაიმე ტიპის მტკიცებულების განადგურებას, თუ კი სისხლის სამართლის პროცესში ჭირდება გარკვეული სისწრაფე, მაშინ რა თქმა უნდა საჯარო ინტერესი და საზოგადოებრივი ინტერესი ის, რომ გამოძიება არ დაზიანდეს, დგას უფრო მაღლა, მაგრამ ეს უნდა იყოს გამონაკლისი. ეს რეკომენდაციებში ისედაც იყო წინა არჩევნებზე, რომელიც გაზაფხულზე ჩატარდა წელს, და რა თქმა უნდა საპრეზიდენტო არჩევნებზე, როგორც ეს პრემიერმა მოგვიწოდა, იქნება კიდევ უფრო მეტად განუხრელად დაცული.